ერთმანქანიანი პარკინგი ხო უნდა გააკეთო? ისტორიულად რომ მოსახლეობა დაპირისპირდა. მოსახლეობა არ გინდ. გამოიყენებთ. ეს არის ჩვენი შენობა. ეხლა ჩვენ შემოვედით ესე? კი, აი ეგ. გამარჯობა. ეს იქნება ეს? განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინიციატივით საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტოს მიერ ქალაქ ხაშურში მიმდინარეობს ახალი თანამედროვე სტანდარტების პროფესიული კოლეჯის სამშენებლო სამუშაოები. სამუშაოები რეალურად აღნიშნულ პროექტზე კომპანიამ დაიწყო 2020 წელს, რაზეც გამოყოფილი არის ბიუჯეტიდან 10 მილიონი ლარი. დღეს გვაქვს ჩვენ მნიშვნელოვანი პროგრესი, სამუშაოები პრაქტიკულად დასრულების პირას არის და ვფიქრობთ, რომ მიმდინარე წლის აგვისტოს ბოლოს, სექტემბრის დასაწყისში სრულად იქნება იგი დასრულებული. აღნიშნულის შემდგომ ჩვენ დავიწყებთ პარალელურ რეჟიმში თვითონ კოლეჯის შენობის სრულ აღჭურვას, კერძოდ კომპიუტერული სისტემით, სხვადასხვა დანადგარებით, რომელიც რეალურად სტუდენტებისთვის იქნება, სტუდენტებს ექნებათ შესაძლებლობა განახორციელონ პრაქტიკული სწავლება და ვფიქრობთ, რომ მიმდინარე წლის ბოლოს შენობა და კოლეჯი მთლიანად შეძლებს ექსპლუატაციაში გაშვებას და სტუდენტების მიღებას. ხაშურის მუნიციპალიტეტი მოუთმენლად დელის პროფესიული კოლეჯი ქართლის გახსნას. შედგა კომუნიკაცია ბიზნეს სექტორთან, ჩატარებული ბაზრის კვლევის თანახმად, იდენტიფიცირდა ის პროფესიული მიმართულებები, რომლებზეც სწავლა უკვე შესაძლებელია დაიწყოს მიმდინარე წლის შემოდგომიდან. კოლეჯი ქართლი განათლების მიღებასთან ერთად წარმატებულ კურსდამთავრებულებს დასაქმება თვითდასაქმების დიდ შესაძლებლობებს აძლევს.